ნიკა, მოდი. მოვალ. რა ვარ მართალი? მე დისერტაცია დავწერე. აი, ის რა არის, გაიგებ რა? აი აქა უამრავი ბევრი სხვადასხვა მესიჯი. აი რა. მონობას არასდროს ერქმევა მშვიდობა. რეზო კიგნაძე. ნუ ვინც ვერ წაიკითხეთ. აქ ჩემი გიტარა მენატრება მათ. აქ ნინიცოლად გავუმყვები. აქ დედაბალახი მენატრება ძაღლები ჩამიკოცნე და ჩამიჩქმინდე. აქ 1312. რევოლტ აჯანყდი 4 თებერვალი ტაბუნეთთო. მერტ სამშობლო ადამიანი მე და კარგულად დარჩა იმას, რაც ჩემი ნებით არ დამითმია. აჯანყდი მარშრუტკაზე. ანწუხელიძე is immortal წულუკიანი writer. დიდება გმირებს. ანწუხელიძე უკვდავია. გმირი ქართველი ქალები. ნუ ჩაუკლავთ ბავშვებს მომავალ სქესის მიხედვით. არ არსებობს ქალისა და კაცის პროფესია. აქ თავისუფლად იკითხება. დღეს თუ მირტყამ, ხვალე საკუთარ ცულს ვერ დაიცავთ, შვილებიანად ხო თუ რაღაც ეგეთი. თავისუფლება მედიას, თავისუფლება მზიას. ფსიქოდელიური არტი გიოსთისგან. აი ეს მონატრებული ლუკა. დაბადების დღისთვის საჩუქარი. ვაკეშიეთ კედელზე. არ იქნება სამართალი, არ იქნება მშვიდობა, თავისუფლება სინდისის პატიმრებს დამხობა რეჟიმს. თავისუფლება ექიმებს გიორგი ახობაძე, ირაკლი ქერაშვილი. მანამდე არ ვიცოდი, რომ გიორგი მინდაძეც ექიმი იყო, თორემ მასაც მოიხსენიებ. ახობაძე უკვე თავისუფალია. ეს მეყანწიშვილს დაბადების დღისთვის არ დანებდე და happy birthday და თემა. ბალერინა ბოქსიორის ხელთათმანებით. სოლიდარობა თეატრალური უნივერსიტეტის სტუდენტებს, რომ გამოყარეს და დააჯარიმეს უმიზეზოდ. ეს პერსონაჟები დაღვრამილი და მოცინარე. აქ თეატრი იბრძვის. აი თეატრთან ისევ ასეთი სახეები, ჩემი პერსონაჟები და თავისუფლება თეატრს და თავისუფლება ანდრე ჭიჭინაძეს და ყველა სინდისის პატიმარს. ეს ძველია ლაზარიზე. როცა პატარა ვიყავი, დედაჩემს ვკითხე, დაბადების მოწმობაში გაგრა დაბა განთიადი რატომ იწერია მეთქი. მან ასეთი პასუხი გამცა, როცა აფხაზეთს დავიბრუნებთ, იქ ჩვენი სახლი გვექნებაო. ნიკო ჯავახიშვილი. მეც ვიბრძოლებ, დავიხარჯები იქამდე, სანამდე ვიქნებიო. გური მირცხულავა. პატარა ვარსკვლავების შეერთებით ძალიან დიდ სხივს ვაშუქებთ. მათ უკრაინან მშობიარე ქალი ომის დროს ფორმიანები ვიღაცას აჯარიმებენ გარეთ. ეს ფსიქოდელიური არტი ჩაკეტილობის შესახებ და დეისაძის სიმღერა გადაკეთებული. შენი საკნიდან მზე სულ სხვანაირი ჩანს. დავით ხომერიკი, ესეც მუსიკოსი. თავისუფლებასათვის პატიმრობს. ეს იმ მომენტისთვის, ვინც იყო, ყველა სახელი გვარია ჩამოწერილი. ეს ბელარუსი, საქართველო, ერიტრეა და კიდე ორი ქვეყნის ხელისუფლება თუ ღერისუფლება თუ მთავრობაში მყოფი დროებითი დიქტატორული რეჟიმები თუ როგორც არიან, ვინც ორალურად კმაყოფილდება პუტინისგან. ოღონდ აქ ტანკი არის დახატული ზედწანწებით. იმიტომ რომ მე არც ფაროს ვხატავ და არც ვიგინები ვიფოქტეს ქუჩაში. როდესაც ვიცი, რომ შეუძლია ნებისმიერმა ნახოს ეს. ეს Evolution ჯორჯიაზე ერი ცალკე არის, როგორც Revolution და პატივი ეცი თქვენ თანამშრომლებს, თორე ხალხი დაგაჩოქებს გოდა. მოვა მაგისი დროც. განახლდება აქციები დიდი ალბათობით და Evolution-ი კი არა, მთლიანი ქვეყანა წავა ხალხის და სამართლიანობის კუთხით. ეს დადადადიანი Georgian Dance Empire, Children's Medicine, ტაქსი და რეცეპტი. ანუ Children's Medicine-ში იყვნენ ეს და ირაკლი ჩარკვიანი და ვიცი რომ ბავშვებს ეხმარებოდნენ საკვებითა და სამედიცინო სხვადასხვა რამეებით. დადადადიანი კი გარდაიცვალა, მაგრამ მუდამ ცოცხალია, ასე ვთქვათ, 1966 და უკვდავება რა, მარადიულობა. დადა ქართულად, დადიანი ლათინურად. ხალხს უნდა გათხოვება, გამდიდრებას, ექსი გემრიელად ყვება, აწყვება, დაჭკვიანება არავის სურს. ესაც 1-2 წლის წინდელი ნახატია. Post-punk princess სკაზი და მისი კლიპიდან ნაწყვეტი, ასე ვთქვათ. ესეც წელიწადნახევარი 2 წლის წინდელია, გადაღებეს 1 2 3 ფენა დედა უტირეს, მერე მიაჩღაბნეს კიდე რაღაცა. მოკლედ აღარ არის ცოცხალი, მარტო ფოტოზეა. თუ შევხვდები მათ, აუცილებლად ვაჩუქებ ამ ფოტოს. ნიკა კაციამ დამირეკა, მითხრა მათ ეს გადაეცი. შეიძლება მისი ნავი გახვრეტილია და წყალი შესდის, მაგრამ ქვემოდან დანარჩენები ხელს ვაფარებთ. ელენე დევიძე, ნიკამ უთხრა დიდი ალბათობით არ მიატოვოთ მედია, დაიცავით სიტყვის თავისუფლება. ეს როგორც ნიკაზე გადის, ისე მათეზეც ხო და რა ვიცი, სიტყვის თავისუფლება, მედია, ყველაფერი და თავისუფლება სენდისის პატიმრებს, რა თქმა უნდა. ეს ანასტასია ზინოვკინა და არტემ გრიბული და წარწერა. აქ აუ მეწყდება, უნდა რამე წავშალო. ეს ძალიან მძიმე თემაა, ამაზე თუ ნელო დააპაუზეთ. უკაცრავად მომიტევეთ თუ შეიძლება მიმართვა არ იციან და მსგავსი რამ უხეშობენ და კიდე უმიზეზოდ ძალადობენ ჩვენზე, ვინც არაფერი არ და ვისაც არაფერი არ დაგვიშავებია და ფარულ კადრებზეა რა, ცხოვრებისეულ ფარულ კადრებზე. ეს სასიყვარულო თემა არის პატივისცემის ნიშნად. ჩამოწერე ხალხი. ეს ჰიპ-ჰოპ თემა არის MC ლადოსთვის. ბუგიმენიც ამოწმებს ძილის წინ მისი საწოლის ქვეშ ხომ არ იმალება ლადო. რაც მე გამოვჩდი არსად გაქვს წასასვლელი, როგორც ათეისტ შობის ღამეს. ვკაიფობ როგორც ებრაელი, როცა ეწევა ჰიტლერის ფერმს. იო. მქონდა კიდე სხვები გაკროლე აქ. კონკრეტულად ამ თემაზე რა, რაც დღეს ხდება უბრალოდ ზოგი გაიყიდა, ხუთლარად იყიდება და რა ვიცი, თუ მოხვალთ ხვალე, დიდი ალბათობით ხვალეც იქნება ღიო. მატარებლები არ შემოდიან შენ სადგურში, შორით გველს უვლიან. შენაირების გამო დაემხო რომი. სიფრთხილე, სიფხიზლის მონა ზონია, რა არის თავისუფლება თუ არა ფრენა და ფრენის სიხარული. წინაზე დადა დადიანი, ეს კიდე ირაკლი ჩარკვიანი და ფსიქოდელიური ნახატი. ანას იმედია იცის, ვისაც ეძღვნება და ადრე თუ გვიან, რა ვიცი, დაკეტვამდე თუ მოვიდა აქ გამოფენაზე, გაუხარდება და მივცემ მაგ ნახატს. პრინც, რა თქმა უნდა, თორე იმას ვერ მოუხსნი. ჩემი ფარეხი არა. შემიძლია მონა ლიზას სურათს იმდენ ხანს ვუყურო, რომ მან თვალი დაახამხამოს პირველმა, ესეც ლადოზე. და მონა ლიზა არა ლათინურად, რადგან slave ლიზა ხო არ იქნება, slave არის მონა. ქართულად მონა ლიზა და არა მონობას. აქ ვითომ ჩემი ბალონი წარმოება და ევთის და იმის თვალი, ლაზარეს თვალი ჩემებურად. ეს მთავარი ხაზი, ასე ვთქვათ. აქ ცალკე სხვადასხვა ნახატები. აქაც ესეც ვაკეშია. ეს რუსთავში. სამანი, ეს ის არის მთის ხალხი რო დაიჭირეს, გადაასახლეს და ასე შემდეგ. ირაკლი ვაშეგურიძე უკეთესად ამბობს ისტორიკოსი ამ ყველაფერზე. მისი ვიდეოდან გავაკეთე ეს წარწერა. ესეც ვაკეშია სადღაც დახატული. მიპოვე. წაიკითხე ჩემი აზრები და დუმილი თაყვირე. რუსთავში რომელიმე კორპუსში. ეს თბილისში, მიწისქვეშაში. ნეგატივი 20 წლის შემდეგ თავისუფლება ზვიად რატია. აი ეს სასიყვარულო როგორც იქნა. სიყვარული არის მარხვა, რომელიც არ ხსნილდება. ლაშა მარგიანის პოეზია. შენ არავინ გავს ნიკას ლექსიდან და ეს ნახატი. ეს სიყვარულის ქალაქში, სიღნაღში. ეს როდესაც დაჭერილი ყავდა თათია აფრიამაშვილი, ლიკა ლორთქიფანიძე, თოკოს ხუტარაძე და ლუკა ნათლიშვილი მაშინ. ვერ დავშლით. გამრავლდებით და ნულიდან ავაშენებთ სამართლიან და თავისუფალ სამაგალითო ქვეყანას. ხო. და ჩემი პერსონაჟი. სამწუხაროდ აქედან ერთ-ერთმა გვიღალატა. ეს მე მგონი დიდუბესთან Graffiti is Freedom, Free Lazare. ძველი ამბავია, ესაც გამოფენა მქონდა. რაღაც კაი ადგილას და თვითონ საგამოფენო დარბაზში FTP, FTL, FTS ვინც იცის, ხო კაი ვინც არა და არა უშავს. და წავიდა ტილოები. თავისუფლება მინდია შევაშიძეს და თორნიკე თოშხუას, სინათლე არ უნდა ჩაქრეს, ონლაინ მედიები და ტელევიზიები. ეს უკვე არის ის, რაც ხელში მეჭირა პარლამენტთან. ხან მე, ხან სხვას ვაძლევდი და ასე შემდეგ. მე ვარ მხატვარი და ჩემი ნახატებით ვყვირი. შენს ნაცეკ ხორუმსა და მის ვერ ნაცეკ სამბას. შენს დაღვრილ სისხლს და დედების ცრემლს. მე ვარ გზა თავისუფლების, სამართლიანობისა და დიქტატურასთან გამარჯვების. ამისთვის უნდა დამაბიჯო. ამისთვის უნდა გამოხვიდე კომფორტის ზონიდან და ადგილი უცვლელია. ვდგავარ რუსთაველზე. თავისუფლება სინდისის პატიმრებს. Fuck the system, yo. არჩილ მოსოლიანცის სიტყვები მიეცი ადამიანს განათლება და ის აირჩევს თავისუფლებას. რას კაიფო და ყველაფერი საერთოდ წარწერა მთლიან. ეს უკრაინის დღეს, glory to Ukraine, glory to the heroes. 92 with Ukraine, yo. ნინო დათაშვილზე მზიამ რო უთხრა, ნინო, გამაგრდი, მარტო არ ხარ. ეს ზეთში ერთი კილო, ეს მეორე, ეს ძველია საკმაოდ, ეს სპრეით ცუდა ჩანს. ამაზე ერთმა დამთვალიერებელმა მითხრა, სოკო ხო არ გიჭამიაო, მეთქი ჩვეულებრივი შესაძლოა თქო, წლების წინ დავხატე არ მახსოვს თქო, მაგრამ ფსიქოდელიური არა თქო. უბრალოდ მუსიკას მოაქვს ისე, რომ აი ეს მსგავს რამეებს ნახატინებს. დაიდოს რა ხარისხი. სხვადასხვა სახელები, ვისაც პატივს სცემთ, ვინ ჩემ მხარესაა და ასე შემდეგ. Wild fuck the system, კულტურა წურუკიანის გარეშე, არა რუსულ მთავრობას, სასამართლოს გამჭვირვალება დაიდოს, ერთ-ერთ პანელზე ჰქონდა ერთ ქალს, ერთ გოგოს, მშვიდობა, peace და პერსონაჟი. ო, აქ ძალიან ბევრი. დავიწყოთ. გიტარა, ჩემი გიტარა მენატრება, თავისუფლება მათეს, ჩემი საგნიდან მზე. სულ სხვანაირი ჩანს, ასევე მუსიკოსი დავით ხომერიკი და მოვიხსენიე მეგობარი მუსიკოსები თოკო შელბი და დიმიტრი ფანკი. A B G D E F Z T თან T რა მაგარია, განსაკუთრებით იწყება, ქვემოდან ადის, შედის ქვემოდან და ზემოდან და ცრემლის ეფექტი. ვაუ, ასწორებს. აი არაფერი არ მჭირდება, არც ბოლი, არც ალკოჰოლი. აი ესეთი დეტალებით ვკაიფობ, აი ეს მომწონს, აკივლებს ფსიქიკას. ხო, აი ესეთი წვრილი დეტალები რო რამე. ალბათ ვერ ვარ და მაგიტომ. ეს ნინი ცოლად გამომყვები. ირაკლის დაბადების დღე იყო გუშინ. აქ ქერაშვილი და მინდაძე, ვინც დარჩნენ პატიმრობაში უმიზეზოდ, ექიმები. თავისუფლება მედიას და მზიას კონკრეტულად. ეს რა წვიმაა, ლუი, ეს ქოცების ცრემლებია. ჩვენთან ერთი ხშირად ამბობს ხოლმე რუსთაველზე ამას. ეს პატარა უფლისწული და პრინცო საბა ჯიქია ციხეშია. ეს თვითონ საბამ თქვა, რომ თუ ნახავთ პრინცს სადმეო, გადაეცით ესო. ლუკა ჯაბუა მოგვენატრე. ეს ღიმილაკი და რადგან ონისე ცხადაძე იუმორისტია, მაგიტომ თავისუფლება ონისეს. აქ პერსონაჟები ჩემი დაღურემელი და მოცინარი, რადგან ჯერ მწარე ჭამი კვლავ ტკბილი თუ ეძებ გემოვნებასაო მაგ მხრივ და თავისუფლება თეატრს და ანდრო ჭიჭინაძეს. აქ რითაც დავიწყე მთლიანი ეს სტილო, თავისუფლება მეგის. აქ ჩემს გვერდზე დგანან ადამიანები, ვისაც მონობა სიკვდილი ურჩევნია. რევაზ კიკნაძე, ნეგატივი 20 წლის შემდეგ, ზვიად რატიანი, ფაქრაშა და ანტონ ჩენჩინი, ანასტასია ზინოვკინა, არტემ გრიბული ებრძოდნენ დიქტატურას რუსეთში, ჯაფარას თავისუფლება. ხელი გაუშვით ჩემი შვილია ფრაზა და თავისუფლება ყველას ინდისის პატიმარს, free all prisoners of conscience და ბოლომდე. ეს ბოლომდე წაწერა ძალიან საკაიფოა. თბილისში შესულ-გასული ასოები. შემდეგ ვიცი არ გამიშებ ხელს ხო და გემდობი და ვხტები. ლუნა, ანუ მაქსიმე მაჩაიძის სიმღერიდან. ეს გავიგუდეთ, ანუ ფილტვი რო უნდა დააყენონ ქარხნებმა. მოკითხვა გეტოდან. One love, მე უკიდე განოები. აი ესეთი ნახატი. მესაც სიყვარულოა. ეს ქალთა ძალადობის შესახებ. ეს მერიასთან. ეს დღეს ვეღარ ვნახე უკვე, კაი ხანი იყო, 1-2 წელი. აი მას რა ქვია. დიდი ალბათობით ვენის პარკში. ფილარმონიის ქვემოთ. ეს ვიზავში პოსტპანკ ფრიცესა სკაზი გაუსწორდება თუ მოვა ნახავს. ეს დედა ჩემს დაუხატა. ეგაა. აქაც სხვადასხვა რამეები. ეს ზურა ჯიშკარიანის ფრაზა, მწერალმა იცის უძილო ღამეების ფასი. ამიტომაც ლოცულობს მათთვის, ვინც მარტო სულნი არიან ღამეში. მაგრამ ესაც აღარ არის, მან მაღაზია გაიხსნა და გადაღებეს. რა მთლიანობაში.